ევროპული საბჭო მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას განმარტონ თავიანთი განზრახვები არსებული კურსის შეცვლით, რომელიც საფრთხეს უქმნის საქართველოს ევროკავშირისკენ მიმავალ გზას. ამის შესახებ ნათქვამი ევროპული საბჭოს გუშინდელი სამიტის შემდეგ გამოქვეყნებულ შემაჯამებელ დოკუმენტში. მასში აღნიშნულია, რომ ევროკავშირის საბჭო კიდევ ერთხელ გამოთქვამს სერიოზულ შეშფოთებას საქართველოში ბოლო დროს განვითარებული მოვლენების გამო. კონკრეტულად კი გამჭვირვალობის კანონის მიღების გამო, რომელიც ევროკავშირის ლიდერების თქმით, წარმოადგენს კანდიდატის სტატუსის შესახებ კომისიის რეკომენდაციაში გათვალისწინებულ ნაბიჯებთან დაკავშირებით უკუსლას. ისინი მოუწოდებენ საქართველოს ხელისუფლებას უზრუნველყონ, რომ შემოდგომის საპარლამენტო არჩევნები იყოს თავისუფალი და სამართლიანი. მხარს უჭერენ მნიშვნელოვან გრძელვადიან და მოკლევადიან საარჩევნო დაკვირვებას პარტნიორების მხრიდან. აცხადებენ, რომ გააგრძელებენ ვითარების მონიტორინგს. ამასთან ევროპული საბჭო ითხოვს შეწყდეს საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლების, პოლიტიკური ლიდერების, სამოქალაქო აქტივისტების და ჟურნალისტების მიმართ დაშინების, მუქარის და ფიზიკური თავდასხმის აქტები. დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე სამთავრობო პროგრამის შესრულების მიმდინარეობის შესახებ მოხსენებით პარლამენტის წინაშე წარდგება. პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძის თქმით, მოხსენება მოიცავს ქვეყნის განვითარების ყველა სფეროს. სამთავრობო პროგრამის შესრულების შესახებ მოხსენება წერილობითი ფორმით უკვე წარდგენილია. დოკუმენტი 2023 წლის ივნისიდან 2024 წლის მაისამდე პერიოდს მოიცავს. მასში საუბარია ასოცირების შეთანხმების შესრულებაზე და ნათქვამია, რომ საქართველომ ვალდებულებას ულებების 45% უკვე შეასრულა. ქვეყანამ კი დასავლელ პარტნიორებთან სანქციების საკითხზე თანამშრომლობის კუთხით მაღალი შეფასება მიიღო. დოკუმენტში ასევე ნათქვამია, რომ საქართველომ გაზაფხულზე დაიწყო მუშაობა 2024 წლის გაფართოების ანგარიშზე, რომელსაც ევროკომისიას 2024 წლის სექტემბერში მიაწოდებს. დოკუმენტი რეგიონში არსებულ ვითარებასაც ეხმაურება და საუბარია ჩინეთთან ურთიერთობებზეც. საქართველო ნატოს სამიტზე წარმოდგენილი იქნება. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ ჟურნალისტებს განუცხადა, როგორც მთავრობის მეთაურმა აღნიშნა. კონკრეტულად, ვინ წავა ნატოს სამიტზე მოგვიანებით დაზუსტდება. ცნობისთვის, ნატოს ვაშინგტონის სამიტი 9-11 ივლისს ჩატარდება. ამერიკის პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა და ყოფილმა პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნების წინ პირველი სატელევიზიო დებატები გამართეს. დებატების დროს ბაიდენმა და ტრამპმა სხვადასხვა საკითხზე ისაუბრეს, მათ შორის რუსეთ-უკრაინის ომზე. ტრამპმა განაცხადა, რომ პირობები, რომლებიც რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა წამოაყენა უკრაინაში, ომის დასასრულებლად მიუღებელია. საუბარია ვლადიმერ პუტინის ეგრეთ წოდებულ ომის დასრულების გეგმაზე, რომლის თანახმადაც რუსეთი უკრაინაში ომს მხოლოდ იმ შემთხვევაში დაასრულებს, თუ კიევი დათმობს 4 რეგიონს და ნატოში გაწევრიანებაზე უარს იტყვის. დებატების დროს დონალდ ტრამპმა კვლავ გაიმეორა, რომ ხელახლა არჩევის შემთხვევაში უკრაინაში ომს დაასრულებს, თუმცა მას არ დაუკონკრეტებია, როგორ აპირებს ამის გაკეთებას. მისივე მტკიცებით, უკრაინა რუსეთთან ომს ვერ მოიგებს. მან ბაიდენი უკრაინისთვის დახმარების გამო გააკრიტიკა და პრეზიდენტ ზელენსკის ყველაზე დიდი ვაჭარი უწოდა. ჯო ბაიდენის განცხადებით კი მას მიაჩნია, რომ პუტინი ომის დამნაშავეა, რომელსაც სურს აღადგინოს ძველი საბჭოთა იმპერიის ნაწილი. უკრაინამ და ევროკავშირმა უსაფრთხოების შესახებ შეთანხმება გააფორმეს. ბრიუსელში ევროპული საბჭოს სამიტის დაწყებამდე უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ და ევროპული საბჭოს და ევროკომისიის პრეზიდენტებმა უსაფრთხოების შესახებ შეთანხმებას მოაწერეს ხელი. დოკუმენტზე სახელწოდებით უსაფრთხოების საერთო ვალდებულებები ევროკავშირსა და უკრაინას შორის ხელმოწერას ევროკავშირის წევრმა სახელმწიფოებმა მხარი ერთხმად დაუჭირეს. შეერთებული შტატები, ისრაელი და უკრაინა კიევისთვის პატრიოტის საჰაერო თავდაცვის რვამდე სისტემის მიწოდებაზე მოლაპარაკებებს აწარმოებენ. ამის შესახებ Financial Times ინფორმირებულ წყაროებზე დაყრდნობით წერს. გამოცემის ცნობით, შეთანხმება საბოლოოდ ჯერ არ გაფორმებულა, მაგრამ სავარაუდოდ ის ითვალისწინებს ისრაელის პატრიოტების გაგზავნას ჯერ შეერთებულ შტატებში, იქიდან კი უკრაინაში. მოლაპარაკებები სამი ქვეყნის მინისტრების და სხვა მაღალჩინოსნების დონეზე მიმდინარეობს. Financial Times წერს, რომ ამჟამად უკრაინას აქვს პატრიოტის მინიმუმ 4 სისტემა, რომელიც ამერიკამ და გერმანიამ მიაწოდეს და ახალი მარაგების შემთხვევაში ქვეყნის თავდაცვის უნარიანობა მნიშვნელოვნად გაძლიერდება.